Ganu მერაბიშვილთან დაკავშირებული ვიდეო ჩანაწერების ადღიანი შენახვის შესახებ ინფორმაციას უარყოფს. Სასჯელ ახსულების მინისტრის თქმით, ჟურნალისტებმა მისი ნათქვამი არასწორად გაიგეს. Ზუსტად აქ ამ ადგილას ტაბულა ჟურნალისტი მეკითხება, რომ 10 დღე ინახება ფირები და ხო არის ეს ფირები, სადაც მეპასუხო. არ ვიცი რამდენი ხანი ინახება, იმიტომ რომ თვითონ დაწესებულებაში არ განსხვავებული რეჟიმი. Ამის შემდეგ იყო, როცა დავიწყეთ ამ საქმის შესწავლა და იქ იყო პასუხი, რომ 24 საათი ინახება კონკრეტულად მესხრე დაწესებულებაში. ვიღაცა იყო 100% დარწმუნებული, რომ ეს იყო ტყუილი, მონაჩმახი ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, ვიღაცა ძალიან უნდოდა, რომ რაღაცა ამ საქმეზე ტყუილი ხმაური დაწესებულიყო. Იმას, ვისაც ტყუილი ხმაური დაწესებულიყო, ერთადერთი სკუდა აკმაყოფილებდა, რომ ეს ადამიანი იყო გაყვანილი და რაც არ მოხდა, იმას ჩვენ ვერ ვითხოვდით ბუნებრივია. შესაბამისადაც გაკეთდა ის განცხადება, რაც ფაქტებით დადასტურდა. Უბრალოდ ძალიან დიდი ძრო წაიღო ქალაქში არსებული მთელი ამ ვიდეოკამერების ამოღებამ, რომ დაგვენახა რაიმე მანქანა, რომელიც შეიძლება სასჯელ ახსულებას ან პროკურატურას ეკუთვნოდეს, იმ კონკრეტულ საათებში გაიარა თუ არა და არცერთი მსგავსი გავლა დაფიქსირებული არ აღმოჩნდა. იგი პარალელ პარაკ ერთონ ან რამდენმე მანქანს, აი ყველა შესაძლო ვარიანტზე და მსგავსი არცერთი ფაქტი არ აღმოჩნდა. შეუძლია თვითონაც მიმართონ აი ამ უწყებებს აბსოლუტურ უმრავლესობას, კერძო უწყება, ვისაც ეს